ყველას მოგესალმებით დაგი ბრუნდით შემდეგი TikTok რეაქციების ვიდეოთი. ცოტა ხნიანი პაუზა გამომივიდა, იმიტომ რომ არ ვიყავი თბილისში, სოფელში ვიყავი. ეხა ჩამოვედი და მაქსიმალურად ვეცდები მალე დავდო ვიდეოები 9 რიცხვამდე. ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ 9 რიცხვში მიდივარ უკვე ქობულეთში. შესაბამისად 9 რიცხვამდე გამოვა სავარაუდოდ სწრაფად ვიდეოები და ქობულეთში რო წავალ, დიდი ალბათობით ვლოგს გადავიღებ, ზუსტად ვერ შეკვირდებით. თუ მოახერხე კამერის და შტატების შოუნა აუცილებლად გადავიღებ ვლოგს, წავიღებ. იქი მარტო ქობულეთში არ ვიქნები. ფაზი ანტყეში ან რაღაც ვივლით კარგ ადგილებში და მაგ ყველაფერს გადავიღებ, ასევე შეიძლება ბათუმშიც ჩავიდე. ამიტომ წამოვა კარგი ვიდეოები ნელ-ნელა. Ну, სანამ ეხა აქ დავიწყებთ ჩვენ რეაქციებს და სანამ იხედავთ აქ ჩვენ მონატრებულ ხალხს და მონატრებულ TikTokerებს, მაგრამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და Instagram-ზე დაფოლოვება 1000 ფოლოვერზე, გავაკეთებ გათამაშებას. თავასწორებ, შენ და შენისთანა ქართველები ხართ? ინიკა ბერიზის მეტყველებაზე ვგიჟდები. შენ და შენაი ქართველები. აი მე საცოდაობა. კიდე განო ძღნეს. თუ ახსნები ალავერდაზე ამობს, ხო? კი, აგერ არის. ალავერდ შენთან ვარ. არაუშავს მეც გადამეკიდა ერთხელ ნიკა ბერიზე უმიზეზოდ, ეს ის უნდა გადაეკიდოს ვაფშე, მაგრამ აი, რა თავარია, ჩვენ ხო ვიცით ვინ არის და ვაფშე რას წარმოადგენს? ხალხმა ხო იცი. ერთადერთი, სულ ერთადერთი თავისავს ვერ აჯერებს, ცოტა ჩამოკრული აქ. შეამოვლებული. ხვარტა გიკვირდა. უნახე მე შენი ყლეური გამონახტა მის ხანში შესული პიდარასი, რამდენს მეგლოტავები არ გცხვენია? იგი შენზე დიდი ვარ და კითხობა კიდე ცხვირსაც და წყვერსაც რამ ხელახალ, მაგრამ ჩემი აზრით არ უნდა იყოს წორი შენგან ესეთი გამონახტომები. ახლა ამან სწორი არასწორი არის, ანუ აზრი არა აქვს ჩვეულებრივ. ამან იცის ან ყლეობის ხმა, ან უფრობის ხმა. კარგად მისმინე. შენი დებილი დედას 15 ნიკა ადამიანმა გითხრა? ან მოკლედ ეს ვიდეო დიდი იქნება სავარაუდოდ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ალავერ და კადრის პასუხს გასცემდა ამ ყველაფერზე. ნიკა, შენ, ნუ რა ვიცი, ყველაში როგორ უნდა გაჯობდეს, მართლა ვერ გავიგი. შენს ადგილას გამიტყდებოდა მართლა უკვე, ანუ მართლა გამიტყდებოდა რა. იმდენმა დაგაჯვა უკვე და იმდენმა გასხა, ხო? აი იმდენმა გაიცნო უკვე მართლა ვინ ხარ თავიდან ბოლომდე, რომ მართლა გამიტყდებოდა შენს ადგილას. ანუ მართალია ჯერ კიდე ბევრს ყავხარ გასაცნობი, მაგრამ თან წავლენ ეგენი, არ სადარწავლენ. რა ვიცი, ნუ რა ვიცი, მე შენს ადგილას გამიტყდებოდა მაგალითად. ალავერდას კი დიდი რესპექტი ჩემგან, მართლა კარგი TikTokerი. ჩემი პატარა და საყვარელი უკანალი მირჩევნია მე მაგალითად პირადად. ანუ ეხა ის კი არ გეკონტ რომ ამაზე რაღაც უკან ვამახვილებ უბრალოდ, მაგრამ უბრალოდ პროსა თვალში მომხდა შემთხვევა, ისტორია. ანუ მე ჩემი მირჩევნია პატარა, რომელიც ფაქტიურად არ არის, არ ჩანს. გაეცა მაგას განაბურად, ისე არ გადაცა, მაგით უკაი ბიჭი იყო, სიმონი გაეცა პასუხი. მე რა მაინტერესებს, ანუ ამ ადამიანმა იცოდა რომ უღებდნენ? თუ იცოდა კიდე აშკარად კარგად არისმოდა ვიდეოში რა ხმა იყო და თვითონ ვაფშე რომ მოვიდეს სხვა რაღაცას ბაზორობს და დიდი ალბათობით არის მის ხმა, ხო? ჰერე ჰერე გერე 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 ზაა პატარაზე აქვს ჩარტყული პროსატორი, ანუ მაგიტო ვერ ამოდის სწორე. პროსტა არ უნდა თვითონ მანქანას არ აქვს სურვილი. კარგად არის მოჭიდებული, რომ არ მინდა ამოსვლა ცოტა ხარ და მასვენეთო, თორე განა ვერ ამოდის ან რაღაცა. ოპე, ოპე мама, შეაგინე. ეს ზაღრუზინულ თემაზია გამახვილებული ყურადღება, თუ ვერ მივხვდით ამის ვიდი თლიანად, ანუ რომ აიღოს და გვერდზე რომ დაუყენო ღრუზინი და რა რეაქცია ექნებოდაო რა, ანუ და განსახიერეს ეს ყველაფერი, გამოუვიდათ კიდევაც და მგონი მართლა ასე მოხდებოდა. ოპე ოპეო, ჰო ტოპე თქვა თუ ტოპე თქვა თუ რა თქვა? ტოპე ოპე мама, შეაგინე. შენ მე სახე სათო ვიცა კი ბიჭო და გამოიკიდა რა პრობლემა. კარენტარმენტები კარი პიცი სიგარეტები ჩაიდებ ყველა თემ ჩაიდებ. აა ვინც ვერ მიხვდით ადიქტე ჩამიდეთო და ამ გოგოს ვიდეოებით მართლა ტვინი შეიჭამა უკვე, ან ჩადება უნდა, ან გაყრა უნდა, ან რაღაცა ასეთი ექსტრემალურ პირობებში, ან ექსტრემალური რაღაცეები უნდა და დეა ქვია ამ გოგოს და დეა ასეთი გაჭირებული ხარ რომ სურვილის გამო დგები და TikTok-ს იღებ, თუ სპეციალურად დგები და ადამიანები რომ გააღიზიანო მაგის გამო დე ვიდეოებს ასეთ ყოველ შემთხვევაში, თუ იმის გამო იღებ ასეთ ვიდეოებს რომ ადამიანები გააღიზიანო, თავში ტვინი კი არა, ზუსტად რისი ჩადებაც გინდა, აი ის გინდა
თავში, მარა ფუ იმის გამოდებ ამ ვიდეოებს, რომ პროსტა არავინ არ გაძლევს, შეგიძლია აიღო ტელეფონი და შეხვიდე კამა ჯიზე. ხოლმე მოძებდი ვინმეს? ან ვინც არიცით ზოგადად ამ გოგოს კონტენტი რისგან შედგება, აი ორ წუთში განახებთ და თქვენ თვითონაც მიხვდებით ვაფშე ვინ არის და რა უნდა. ჩვენ ხო გჩვევია რომ ეს TikTokerები გამოაშკარავთ ზოგადად რა, ანუ YouTube-ზე რა, რომ ას შევასწავლოთ ხალხს თუ რას წარმოადგენენ ვაფშე. ხო და ეს არის შემდეგი იდეა. ზივარ და ჩუპაჩუს წუწნი არა და შემეძლო ანუ ხო ხვდებით რა შეიძლება აი წუწნა. ხო. ფიკა ჩავთოს ეხან და ვატრაგებთ ყველა რა. გავაგზელოთ. ფიკა ჩავ ჭარდა ეხა ასე ვიდეოებში ხო რომ ჩოულები რო ჩანს იმენძი არის ასული რაღაც სეკოს ბიჭო. ანუ ხო შეგიძლია რომ ხალხი არ გააღიზიან. ასეთი ვიდეოები გადაიღო. არა, მაინც ხალხი უნდა გავაზიროთ TikTok-ზე. რატო? რატო? პროსტა რატო? მიზეზი გითხარი ხალხს. ანუ შენ მიმართ კი არავის არ ექნება პრობლემა, პროსტა ესეთი გააღიზიანებელი რო არის. ვაფშე ხმას არავინ არ მოიღებს. ეს არის ჩვენი სანდრო და ვინც ამ ვიდეოს აზრი ვერ მიხვდა, აი ამ ქალს რომ ხედავთ, ამას უყვარს სექსში სათამაშოები, კონკრეტულად სტრაპონები. ხო და ანუ შესაბამისად ჩვენ სანის შესაბამისად უყვარს სტრაპონზე თამაში. არაუშავ სანდრო ხან დაგასტრაპონებენ, ხან გამათრახებენ და ასე. სიამოვნება მსხვერპლს მოიწყოს გენასვლი. აბა აბა ამოდექი ხანი ანუ ეხა მეჩვენება მე რასაც ვნახულობ თუ მოდი მითხარით რომ ეს ყველაფერი მეჩვენება ეხა მე რასაც ვნახულობ არა? კარგი, მაშინ ისიც მომეჩვენა ალბათ ეს მოძრაობა აჭარულის მუსიკაზე რო გააკეთეს. არა? კარგი. აი ამ პუტკუნას ვამჩნევ რომ აი რაღაცა მაგას ძალიან მაგარი მოძრაობები ექნება, აი გული მიგზნოს. სერიოზული მოქნილი იქნება. არა, ხო თქვია რომ ეს სტარ ფეხის მოძრაობა, აი პროსო კლანს. სასაკეთებს რა არის ეს? ოჰა. წამოუწვა ძმა. აი ჯე ეს რას გავს? და მე ის ვაფშე რას გავს ის უკანი, ანუ მართლა ორივე რას გავხართ შე, ანუ ხო ეს ადგილას მართლა გამიტყდებოდა. განა ის გამიტყდებოდა რომ გეი ვარ რაღაცა რა. პროსა აიბინა რა ვიძე ვარო აი გამიტყდებოდა სვეჩი, ანუ პროსა რას გავხართ ორივე. განა ის არის პრო აი მართლა აი სვეჩი, ან განა პრობლემა ის არის რომ ანუ ქენი არჩევანი ეს არის გეობა რაღაცა რა. არა, მთელი პრობლემა იმაშია რომ შიგ გაქვთ ორივეს. მე კორექტულად ვერ ვამბობ, ამ ვიდეოში ავარაუდოთ რავი ძალიან ბევრი კორექტო სიტყვები იქნება, მაგრამ ეს ანუ გული დგეუნებით აი აქედან ამოსული, აი იმენ აქედან ამოსული სიტყვებია რომ მართლა შიგ გაქვთ. ვინ ვის ურტყავს, ვისი ვისაშია, ვისი ფეხი ვის დაგშია, ვისი თავი ვის ძუძუშია თუ ვისი ცხვირი ვის ხელშია, კაცი შვილი ვერ გაიგებს. ანუ მართლა უღო, ანუ ამაზე არა თქვა მე ვისი ვისაშია, იმენა ზუსტად ზედ გამოჭრილი აი ამაზე. იმ რალეცა იმ ხალს შემ და ის კაცი დგას აქ პროსტა. და უოდე. ჩემი და მაგარი რაღაცა. ანუ კაცები უყურებენ, ანუ კაცებს ეშინია ცხუში შეს და ქალები იმენა მაგარდოხზე არის. უკნი დალ ბრატ, ეს რა მოხდა? აკ რა ხდება მართლა? რომტალ კომბატიო აცერი. ფიქაი ეს რა არის? აი ეს აშიდებს აი. აი ძაღლის არის ხელჩართულ ბძოლაში, აი ვირა ძაან ვირა აქტიურად აი. აუ იმ ბიჭი.
ასეთი მართლა არაფერი არ მაგდანახი, ანუ წმეში ანუ არცეთი, აი ცხუბი არ მიდახვას ასე. მართლა ვისი ვისაშია, ვერ გაიგებ იმედა, ვინ ვის უთხავს. დაჟე ძაღლიც იყო ცხუბში ჩართული, ხო ხდებით? ანუ იმენა ვაფშე ყველაფერი ხდებოდა. ინო რატომ ატყუებ შენ და ბოლო-ბოლო მე რო გამამყვეთულეთ? რო გამამყვები თუ არა შენ? გამამყვები? ყვები. ნინო გაყვები ცოლათა, გაყევი რა. აი ამ კაცმა ისე გულის ხოვა გამოყვებიო, რომ მართლა ანუ სულ არ მოწონდეს, მართლა გავყვებოდი, მაგრამ ჩემთვის არ უთხოვია, თორე ანუ გულის რო ეთხოვა, ჩემთვის აუცილებლად გავყვებოდი ხო. გაყევი ნინო ცოლად, გაყევი. #ნინო გაყევი ცოლად. შენ ან შეო გენგ ორი გენგ ხუთა ორი გენგ. რა მოძრაობებს აკეთებს? ან რა ხმებს უშვებს? რა ხდება ჩემი? ზაზა მჭირდება სასწრაფოდ. რა ხდება? ბოზი შვილება. ანუ აქ ანუ გუჩ თუ უყურებს ამ ვიდეოს, ანუ ფიქსელი ხარ. რა საკეთებს? ეს რა აი რა არის? შენ უთაბენ. ფუსავიო. ყველაფერი გასაგებ ფაიზახს მასურს ეს ბიჭი. გინშიშ ან ფაკინ გინშიშ ამ ფუტა პუტა. And there's a million of us just like me, just like me who just don't give a fuck. ალუშე ასეთი რაღაცაა რომ ჩვენო მარიკოს არ ვევასები რატომ უკვე თავის ლაივზე ერთხელ თქვა, სადაც ჩატში იყო შესული, მომივიდა ინფორმაცია რომ თქვა რომ არ ვევასები თურმე, მოხარული ვარ ამ ფაქტით, მე ზგულზე არ მეხატები, დიდად მინა გახსე პასუხი ჩატში არ გამიჩერდი და მარე მაგ გეტყვი. მაგრამ ისე არაფერს არ გერჩიკა. რაც რო შემხვალ ხოლმე, მე მაძვარ ხოლმე ძირითადად რა. შემილია ვისაუბროთ, რავი, გული გადამიშალო შენ ცხოვრებაზე რა, მომიყვე 1-2 სიტყვა. ამიტომ ნუ მრთავ ხოლმე რა, გამიჩერდი. Walk like me, dress like me, walk, talk, and act like me. It just might be the next best thing, but not quite me. I'm Slim Shady, yes, I'm the real Shady. All you other Slim Shadys are just... როგორც ლიპსინგის ვიდეოებს ტიკტოკერების 90% ვერ ამთხვეს ლიპსინგს, მათ შორის ჩვენი ომარიც ვერ ამთხვეს ლიპსინგს. შემაწუხებელია პროსტა, რავი, ალბათ ხო, რო უყურებ ვიდეოს და მუსიკას გაქცეული აქვს და შევაფშე სხვა გაქცეული, მგონი შევთანხმდით რომ არ არის კაი საყურებელი. როგორც ტიკტოკერი ყველაფერს თვითონ დაუძლიერესი ტიკტოკერია, აი ძალიან რა. ზოგადად ალბათ ასტავი რა, ეს ირინა როგორც ვის მგონი ზეროც ამის ვაკაცია თუ ვიღაც. ნუ მაგარი ტიკტოკერები არიან, უძლიერესი წრიან. Fully aware. ძალი ახსენეოდა აგერ ირინას გაიჩითა. გამარჯობა ირინა, მოგესალმები. ვიცი რომ რამე კრეატიულს შემოგთავაზებს, რა თქმა უნდა, ეხა მაგას ლაპარაკი უნდა. გადაჯვარე დინებაზეა გამახვილებული ყურადღება. თუ აი პირველად ასაკეთებ, ანუ გეი ხა, მეორე ჰეტერო და მეორე ბისექსუ. ნახოთ ირინა რომელია. Of what y'all say about me. Number 1. And I don't give a fuck. ეს რომელია? ეს რა არის? ანუ ეს ასექსუალია, ანუ გამოდის რომ ეს ასექსუალია. მეც უნდა ვცადო სხვათა შორის კამერაში რომ გამოშე ცოტა. ავიწევი? ანუ პირველად ეს არის გეი, ანუ ესეთა. აღარ გვინდა აღარ მჯერა ასეთი რაღაცების. მოგესალმებით დეტექტივი გოქსაძე. სად არის საქმე რო? გავხსნათ. სერიოზო კრეატიულ. ხო მაგარი თქო. ო მაგარი. ლევი. ო ვაი ძალიან მაგრები არიან ესენი. ძალიან აი მართლა ძალიან მაგარი ტიკტოკერები არიან. გირჩევთ ყველას რომ ოთახი დააფოლოოთ, აი ვინც არიცით. ძალიან მაგარი ტიპები არიან ეს კორსიზი, რავი, ბექა აქ არის. რავი, ძალიან მაგარი სასტავი არის ტიკტოკზე, ვინც არ უყურებს ზოგადად ტიკტოკს. არსებობს რაღაც ისეთი კატეგორია ტიკტოკერების, რომლებიც მართლა ძალიან საკაიფოდ გადაობენ და შეგიძლია ნახოთ. არა, უმეტესობა არის ის კატეგორია, რომ არ ვნახოთ. მოკლედ ხალხო, მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა ვინც მიყურეთ ბოლომდე. უღრმესი მადლობა ასეთი აქტივობისთვის. მართლა გაფასებთ ყველას სათითაოდ 11600 ადამიანს. ასევე სანამ ვიდეოს მოურჩებით, მანამდე მინდა გირჩიოთ სალის TikTok-ი, რომელმაც დაიწყო ჩატის ვიდეოების გადაღება, ნუ რამოდენიმე ხანში გადმოვა YouTube-ზეც, მაგრამ ჯერ ამ ეტაპზე იქნება TikTok-ზე. თხოვნაი რომ გადახვიდეთ, დააფოლოოთ
მოგეწონებათ მართლა მისი ჩატის ვიდეოები. მადლობა წინასწარ ვინც დაფოლოვებთ. იმედიათ დღევანდელი რეაქციები მოგეწონათ. Ну, ასე თუ ისე იდეაში კარგი ვიდეო უნდა გამოვიდეს. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას ყურადღებისთვის. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ინსტაგრამზე დაფოლოვება. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში ნახვამდის.